დღეს ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელ მუსტში საბავშვო ბაღი ოფიციალურად გაიხსნა. დაწესებულებაში 40-მდე აღსაზრდა საშუალება ექნება სკოლაში მისვლამდე სხვადასხვა უნარჩვევებს დაეუფლოს. სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაში ორი ჯგუფი ფუნქციონირებს, სადაც 13 ადგილობრივი დასაქმდება. მუსხის საბავშვო ბაღის მენეჯერის განმარტებით სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაში ბაგაცი ფუნქციონირებს. სოფელ მუსხში, როგორც თქვენ ცით, არ ფუნქციონირებდა საბავშვო ბაღი. დღესდღეობით აშენებულია, არის 40 ბავშვზე გათვლილი საბავშვო ბაღი, დასაქმებულია 13 ადგილობრივი თანამშრომელი. ამჟამად ყავს 40 ბავშვი, ყავს ორ ჯგუფად დაყოფილი, არის 2-დან 4 წლამდე პატარა ასაკის ჯგუფის ბავშვები და ყავს 4-დან 6 წლამდე ასაკის ჯგუფის ბავშვები. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც ჩემთვის, ასევე სხვა მშობლებისათვის. ძალიან კარგად დილის 10 საათისთვის მოვიყვან, საღამოს 6-ზე წავიღოთ. ამ შოლედებში ჩვენ საქმეს გავაკეთებთ, რაღაც ბავშვისთვისაც არის კარგი, რომ სწავლას ისწავლის. და სკოლისთვის მომზადებული იქნება. სოფელ მუსხის საბავშვო ბაღის სამშენებლო სამუშაოების საერთაშორისო ორგანიზაცია მერსი კორპსმა ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის ხელშეწყობით განახორციელა. შენობაში გაკეთდა სველი წერტილები, შეიცვალა სახურავი და ოთახებს კოსმეტიკური რემონტი ჩაუტარდა. საბავშვო ბაღის აღდგენისათვის 78,000-მდე ლარი დაიხარჯა. აქედან 70% საერთაშორისო ორგანიზაცია მერსი კორპსმა შვეიცარიის განვითარებისა და თანამშრომლობის სააგენტოს ფინანსური მხარდაჭერით განახორციელა. ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა კი სამუშაოების შესრულებისათვის ბიუჯეტიდან საჭირო თანხის 30% გამოყო. მუსხის საბავშვო ბაღი ინვენტარით არასამთავრობო ორგანიზაცია World Vision მაღჭურვა. და სოფლის მოსახლეობას მივულო ცოტღევანდელი დღე. ეს მაცხოვრებაში საკმაოდ მნიშვნელოვანი დღე არის, იმიტომ რომ აქ არასოდეს არ იყო საბავშვო ბაღი და დღესაც საბავშვო ბაღი ოფიციალურად გაიხსნება. ეს საბავშვო ბაღი არის მერსი კორპსის ინიციატივა, მერსი კორპსის მიერ და თვითმართველობის ფინანსური მონაწილეობით მოხდა რეაბილიტაცია. მერსი კორპსი კი აფინანსებს შვეიცარიის განვითარებისა და თანამშრომლობის სააგენტო. მოხდა კაპიტალური რემონტი ამ შენობის, ხოლო საერთაშორისო ორგანიზაცია World Vision-ი დაეხმარა აღჭურვილობით. ამიერიდან სოფელ მუსხში არსებული საბავშვო ბაღი ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის ბალანსზე იქნება. სწორედ ადგილობრივი თვითმართველობის ბიუჯეტიდან გამოიყოფა სახელფასო თანხები. ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის თქმით, აღნიშნული სკოლამდელი აღზრდის დაწესებულება სოფლის აღსაზრდელების გონებრივი განვითარებისათვის მნიშვნელოვანი იქნება. ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო ბაღი ალბათ ჩვენს მუნიციპალიტეტში და თუა მეტი არა, ნამდვილად არ ჩამოვარდება ქალაქში არსებულ ბაღებს. და ასე რომ დღეს ფაქტიურად სოფლის მოსახლეობის ბევრი ოჯახის შვილები დადიან საბავშვო ბაღში, მათ შორის დაახლოებით არის 39 ბავშვი, ორ ჯგუფზე იყო გათვლილი, მაგრამ როგორც ახლა ვატყობთ, გაცილებით მეტი სრულველები არიან და უკვე დღეს ეს რიგში დგება ის საკითხი, რომ გაფართოებაზეც ვიფიქროთ. სოფელ მუსხის საბავშვო ბაღის რეაბილიტაციო სამუშაოები თებერვალში დაიწყო. შენობა, რომელშიც სკოლამდელი აღზრდის დაწესებულება გაიხსნა, უფუნქციო და დაზიანებული იყო. ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელ მუსხში 300-მდე კომბლი ცხოვრობს.